Telecompanija Kaukasija, programma Horoskopi, მე ტელწამყვანი მიხეილ ცაგარელი, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ თქვენთვის საინტერესო იმედია თემებზე, მithumetes დღეს არ აქვს სტუმარი და გვაქვს ტეტ-ა-ტეტ საუბარი და მე ვეცდები რომ ვისაუბრო რასკოლია უახლოესი ტენდენციების შესახებ და რასკოლია მე იმოვიხილავ ყველაზე ასე ვთქვათ კითხვებს რომელიც ყველაზე საჭირო როთო ალბათ თქვენთვის, იმიტომ რომ ყველაზე მეტი კითხვები უკავშირდება აი ამ საკითხებს და აი რა ასტროლოგიურ საკითხებზეა საუბარი, ამას ხადია ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ხო პირველ რიგში დავიწყოთ მეორე მნიშვნელოვანი მოვლენით, რომელიც ჩვენ გუშინ და გუშინ წინ მქონდა და ეს მოვლენები ახლოს პერიოდის განმავლობაში რასაკვირველია ზეგავლენას მოახდენენ თითოეულ ჩვენთაგანზე, ჩვენთაგანის ცხოვრებაზე და რატო. მოდით დავიწყოთ იმით, რომ გონების ინტელექტის მმართველი პლანეტა არსებობს მერკური, მოგესალმებით მერკური არის ეს პლანეტა, რომელსაც აქვს ენერგო ვიბრაცია, მუხტი, საკმაოდ ძლიერი, რომლის მეშვეობით ყალიბდება ადამიანში, ადამიანის გონება, მისი ინტელექტი, შესაძლებლობები ინტელექტუალური და ამის გარდა მერკური მართავს ყველა საკომუნიკაციო სფეროს. იგივე დავუშვათ ვგნებოთ რადიო, ტელევიზია, პრესა, ჟურნალისტიკა, ავტოტრანსპორტი და ყველა სახის ტრანსპორტი და შემდგომ კომუნიკაციასთან დაკავშირებული ნებისმიერი სფერო ეს სწორედ მერკურის პრეროგატივაა და მისი ზონაა განვითარებისა. და ამიტომ როცა მერკული იცვლის ზოდიაქოს ნიშანს, რასაკვირველია ის ცვლის გარკვეულწილად დამოკიდებულებას ამ სფეროებში თავისებურად იმ ზოდიაქოს ნიშნის და მიხედვით რომელშიც იგი გადადის. და კონკრეტულად ახლა მოდით ასე ვთქვათ, მერკულმა დატოვა თხისქა ზოდიაქოს ნიშანი და გადავიდა უსედ მერკურიმ დატოვა თხისქა ზოდიაქოს ნიშანი და გადავიდა მერკულის ზოდიაქოში. ეს გას ნიშნავს. თუ ბოლო მაგალითად 2-3 კვირის განმავლობაში ადამიანთა გონებაში პრევალირებდა თხისქისეული ტენდენციები, მაგალითად რა? მაქსიმალიზმი, მიზნის მიღწევისას, მაგალითად ორგანიზებულობა, დისციპლინა, შეუპოვრობა, ნებისყოფა, მოთმინება თხისქასთვის დამახასიათებელი და ეს ხო წამოწეული წინა პლანზე და პრევალირებდა ადამიანთა ხასიათში და შესაძლებლობებში. აი ეხლა უკვე სწორედ ფაქტობრივად გუშინ უკვე ჩაერთო სხვა ენერგია, იმიტომ რომ მერკურიმ დატოვა თხისქა, მიწის სტიქიის წარმომადგენელი, ნიშანი და გადავიდა ჰაერის სტიქიაში, ანუ მერკულის ზოდიაქოში. ეხლა ეს რას გვიქადის და რას ცვლის ახლა? ერთის მხრივ რასკოლია ესე რადიკალურად არაფერი არ იცვლება და ადამიანი მომენტალურად ეს უცებ ვერაფერს ვერ შეათქვამს, რომ აი რაღაცა რადიკალურად სამყაროში შეიცვალა. არა, მაგრამ თუ დააკვირდებით, რაღაც დეტალებს შეამჩნევთ, რომ რაღაცები იცვლება და რა. კონკრეტულად მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი ადამიანის, რომელიც ზოდიაქოს ნიშნის არ უნდა იყოს, გონება, מחვილობა აქ წამოიწევს წინა პლანზე. ამიტომ არ გაგიკვირდეთ, თუ დაუშვათ წინა პერიოდის განმავლობაში თქვენ გჭირდებოდათ, რომ მეტი ძალისხმევა, რომ გაგეგოთ ესა თუ ის საკითხი და გემახსოვრებინა და ასე შემდგომ, მაგრამ სამაგეროდ პრაგმატიზმი იყო ძალიან მაღალი გონებრივ მუშაობაში და ყოველთვის ამაგერად საჩუქარიც რომ გეყიდა წინა დაუშვათ 2 კვირის განმავლობაში, თქვენი გონება დასრულდა ესეთ საკითხს. აი ეს საჩუქარი პრაქტიკულად და პრაგმატულად რაში გამომადგებოდა? არ იყიდით მაგალითად რაღაც ისეთ საჩუქარს, რომელიც შეიძლება სადღაც დაიდოს და ვერც დაინახოთ და არც დიდი შემოვა არ ქონდეს მაგას. აი შეიძლება გეყიდოთ საათი ან რაღაცა ისეთი, რასაც პრაქტიკული გამოყენება ექნება, რომელსაც ხშირად დაინახავდით. ეხლა პრიორიტეტები იცვლება გონებაში. ანუ რატო? მერკურიმ რადგან გადაინაცვლა ჰაერის სტიქიის ყველაზე გონება მახვილ ნიშანში, იმიტომ მინდა გითხრათ, რომ თავის ეგზალტაციაში მერკური როცა ის გადადის მერკულის ზოდიაქოში და მაგასანებად მერკული ერთ-ერთი ყველაზე გონება მახვილი ნიშანია. და ხა წარმოიდგინეთ, აი ეს მინდორი მერკულის ზოდიაქოს ნიშნისა, რომელიც უპირველეს ყოვლისა გამსჭვალულია რით თავისუფლების მოყვარე ენერგიით და გონება მახვილობით, უმაღლესი ლოგიკური აზროვნების ენერგიებით, ხო? უცებ აი მოედანჟე შეაბიჯა ახლა მერკური, გონების, ინტელექტის, კომუნიკაციის პლანეტა. ესე იგი აღივსება ის თავისთავად ამ ენერგიით და უკვე ამ ენერგიებს აგზავნის კოსმოსიდან თითოეულ ჩვენთაგანში. ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა თქვენ ბუნებით გონება მახვილი ხართ თუ არა. ყველას მოემატება გონება მახვილობა აბსოლუტურად. ყველას გაუძლიერდება კომუნიკაბილურობა. ყველას გაუმახვილდება მათ შორის აი გონებრივი აზროვნების დროს, გონებრივი მუშაობის დროს თავისუფლებისადმი განსაკუთრებული მიდრეკილება. ეს მოვლენა რასაკვირველია, ვიც ბუნებრივად გონება მახვილია, ის კიდევ უფრო მეტად გონება მახვილი გახდება, მაგრამ ყველა იზნობს, რომ აუცილებლად წვინი იწყებს სხვანაირად მუშაობას, სწრაფად აზროვნებს, კარგი ლოგიკური ანალიზის უნარი უჩნდება ყველას და აქედან გამომდინარე შეუძლია ასე ვთქვათ ზუსტი ინფორმაცია
ინფორმაცია დადოს ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით, ცნობის მოყვარეობა იზრდება ამასთან დაკავშირებით, ამიტომ ახლოს 2-3 კვირა არ გაგიგვირდეთ თუ მეტად გაინტერესებთ ის, რაც მაგალითად წინა პერიოდის განმავლობაში ნაკლებად გაინტერესებდა. ეხლა ყველაფერი აინტერესებს ადამიანს. დაწყებული ასტროლოგიიდან დამთავრებული მანქანის მექანიზმის პრინციპი დაუშვათ დამთავრებული, ხო? ამიტომ ცნობის მოყვარეობა გაიზრდება საოცრად ადამიანებში. ამის გარდა მოიტავშეთ რომ აუცილებლად გონება სჭირდება თავისუფალი მუშაობა. მე მინდა ვთხოვა ყველა ხელმძღვანელ პირს, რომ აი უახლოესი 2-3 კვირის განმავლობაში თქვენს ქვეშევრდომებს ძალიან მარწუხებში მოაქცევთ. პირიქით, მიეცით მას დავალება და მიეცით თავისუფალი დრო. და ნახეთ როგორ შეასრულებს ამ დავალებას, ნახეთ მარგი ქმედების კოეფიციენტი მისი მუშაობისა რამდენად გამახვილდება. ეს სწორედ ამ მოვლენასთან იქნება დაკავშირებული. სხვა შორის ინტერესი და აილტოლვა მეგობრული კონტაქტებისადმი მეტად გამახვილდა ამ მოვლენასთან დაკავშირებით. დემოკრატიული საწყისები წამოიწევს წინაპანზე. ამიტომ პოლიტიკოსებო და საერთოდ ყველა ადამიანს მიმართავს ყველგან პოლიტიკოსებს პირველ რიგში. აი საუკეთესო დრო თქვენ გაქვთ უახლოესი 2-3 კვირა რომ მიიღოთ ნამდვილად დემოკრატიული კანონები. ნამდვილად დემოკრატიული შესწორებები შეიტანოთ ამა თუ იმ პუნქტში. დაუშვათ და ყველა შეუძლია გამოავლინოს დემოკრატია. ანუ რა პრინციპით? აი შეიძლება ადამიანის ტვინი მუშაობდეს აქ ესეთი პრინციპით. მე შენს გირჩევ, მაგრამ შენ როგორც გინდა. თავისუფალ არჩევანს უტოვებთ ასოეს ხვებს და ამით შეიძლება სხვაიშვილის პოპულარობას დაებეოთ, მინდა გითხრათ. ამიტომ ეს მოვლენები სწორედ ამასთან იქნება დაკავშირებული და კიდევ. აი ვისაც უნდა კომპიუტერული ტექნიკის ათვისება, ან რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიების ათვისება, საუკეთესო დროა შემოკარგებო, იმიტომ რომ მერკური შეაბიჯა მერწყულის მინდორზე და მერწყულის მინდორი ეს რა არის? მერწყულის ნიშანი, რომელიც უბოძა კაცობრიობას, სწორედ კომპიუტერული ტექნოლოგიები, პროგრამული სისტემები, ინტერნეტ სფერო. ამიტომ საუკეთესო პერიოდი ამ სფეროების ასათვისებლად, გამოსაყენებლად. აი სწორედ ახლა გვაქვს. ძალიან ადვილად ახლა გაგიკვირდება თქვენ წინა 2 კვირა უფრო რთული იყო ამ კუთხით. აი ამ კვირაში და შემდეგ კვირაში თქვენ იგრძნობთ რომ რაღაც ადვილად ხდება ათვისება თანამედროვე ტექნოლოგიის, ანუ ტვინი უფრო ადვილად და კარგად ითვისებს აი ამ რაღაც თანამედროვე მეთოდოლოგიებს და სამეცნიერო კვლევითი სფეროსათვის. ხო შეიძლება აი თუ ხართ მოღვაწე სცენარისტობის, დრამატურგიის, რეჟისურის სფეროში, ერთ-ერთი საუკეთესო მინიმუმ 3 კვირიანი დრო გაქვთ თქვენ. რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ აქ მართლა შედევრი შექმნათ, ფანტასტიკური ფილმი გადაიღოთ მაგალითად. საუკეთესო პერიოდია კინოფესტივალებისთვის და ამდაგვარი ეს თქვა მოქმედებისა და საქმიანობისათვის. და მოიტანხოთ ისიც რომ კიდევ თქვენ მეორებ აქ თქვენ შეგიძლიათ ყოველ შემთხვევაში ისეთი იდეა პროექტი ჩამოაყალიბოთ, რომელიც საკმაოდ დიდ წარმატებას მოუტანს ნებისმიერ ორგანიზაციას და ფირმას. ამიტომ ეს არის გამოგონებების დრო, ეს არის შედევრების შექმნის პერიოდი. და გავიწყდებათ რომ მერწყული იყო მაგალითად თომას ედისონი, რომელიც უყურებდა ფანჯერას და უცებ დაიძახა ევრიკა, დაინახა ნატურის მოქონების პრინციპი როგორ უნდა ყოფილიყო. მერწყული იყო დმიტრი მენდელეევი, რომელიც სიზმარში დაინახა საერთოდ პერიოდული სისტემა, ქიმიური ელემენტებისა და აღწერა იგი. ამიტომ სპონტანური იმპროვიზაციის, სპონტანური აზროვნების დროა, როდესაც თქვენ თვითონ არ იცით, როდის მოგივრათ რა საინტერესო იდეა. მაგრამ ამისთვის საჭიროა რა ერთი პირობა, რომ იყოთ უფრო თავისუფალი. თქვენ უნდა თავისუფლად იგრძნოთ თავი. და როცა გრძნობთ რომ თავისუფალი ხართ, არავინ არ ზღუდავს თქვენ გონებრივ მუშაობას. აი უახლოეს 2-3 კვირაში თქვენ ნახეთ რა შედეგს დადებთ. რამდენად მახვილი იქნება თქვენი ტვინი და ძალიან ორიგინალური, არასტანდარტული გადაწყვეტილებების მიღების დროა ახლა. სწორედ აი ამასთან არის ეს დაკავშირებული. ეს ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს და რომელიც მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ და სხვა შორის კარგი იქნება თუ თქვენ გაქვთ მაგალითად სახში ისეთ ქვები, როგორც არის საფირონი, აკვამარინი, ცირკონი. აი ეს ქვები მაგალითად მათი ტარება ახლოსი 3 თვის განმავლობაში იქნება 3 ბოდიშფრთი კვირის განმავლობაში იქნებოდა ძალიან კარგი. რატო? აი ისინი პირდაპირ კავშირში არიან მერკურის ენერგიებთან და აქ ურანის და მერკურის ენერგიებთან პირველში და ამიტომ გამახვილებდნენ კიდევ უფრო მეტად თქვენს გონებამახვილობას და უფრო მეტად ხელს შეუწყობდნენ მაგალითად თქვენი იდეების მეტად რეალიზაციას. ამ ხრივაც იქნებოდა აი ესეთი წახმარება კარგი. ეხლა მოდით აღმოჩნდეთ მეორე მნიშვნელოვანი მოვლენა. ეს პირველი მოვლენა, ესე იგი პლანეტა მერკურის, კომუნიკაციის პლანეტის და გონებამახვილობის პლანეტის და ინტელექტის მმართველი პლანეტის გადასვლა მისთვის ერთ-ერთ ყველაზე სასურველ ნიშანში, სწორედ მერწყულის ზოდიაქოში და ზეგავლენა, რომელსაც ეს პროცესი ახდენს თითოეულ ჩვენთან განზე ადამიანებს, აი სწორედ ეს არის, რაც ეხლა ჩვენ აღწერეთ, ამიტომ კიდევ ერთხელ მეორე ძალიან საინტერესო პერიოდია ორიგინალური იდეების, ახალი იდეების, რეფორმატორული მოქმედებებისათვის და არასტანდარტული სპონტანური იმპროვიზაციის უნარის გამოსავლენად საკუთარ თავში. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ მერწყული რადგან ითვლება აი მაგალითად თევზების, კირჩხების და მორიელის შემდგომ ყველაზე ინტუიციურ ნიშნად,
ამიტომ რასაკვირველია ინტუიცია ზუსტად აქ არის ჩადებული ამ მოედანზე, ასე ვთქვათ, მერწყულის ზოდიაქოს ნიშნისა და რადგან მერკურიმ შეაბიჯა ამ მოედანზე, რასაკვირველია განჭვრეტის უნარის მოიმატებს ადამიანებში, იმიტომ რომ ინტუიციური გონების წინა პლანზე წამოწევის ელემენტი იქნება. აი შეიძლება ანალიზი ხო ბრწყინვალე იქნება ახლა, მაგრამ ანალიზთან ერთად თქვენ შეიძლება განჭვრეტოთ, ინტუიციურად იგზნოთ. ესა თუ ის მოვლენა, ან დავუშვათ როგორი ანალიზი დადოთ. ესეც აქედან მოდის. ამიტომ ინტუიციაზე დაყრდნობა გონებრივ ანალიზთან ერთად ერთობლივი მათი გამოყენება ახლა ეკრემოდა საუკეთესო. ეს შეუწყობდა ძალიან მეტად ხელს საინტერესო იდეების, ასე ვთქვათ, წარმოჩენას. და რაც შეეხება ახლა მეორე მშვენ მოვლენას, მეორე მშვენ მოვლენა უკავშირდება უკვე სიყვარულის ხელოვნების სილამაზის მმართველ პლანეტ ვენერას, რომელმაც ასევე გუშინ შეაბიჯა მისთვის ძალიან სასურველ და საყვარელ ნიშანში, ანუ კუროს ზოდიაქოში. აქ იგი იქნება დაახლოებით 6 აპრილამდე. და ახლა ეს რით არის საინტერესო? ხო, საინტერესო ორივე მოვლენა რატო? იმიტომ რომ მერკურიმ შეაბიჯა მერწყულში, რომელშიც იგი ძალიან კარგად ზნობს თავს და მინდა გითხრათ, რომ ყველა პლანეტა ყველგან კარგად თავს არგზობს. აი როგორც თქვენ მაგათად რომელიღაც ადგილას, რომელიღაც სახლში, რომელიღაც თუნდაც თქვენი ოთახის კუთხე კუნჭულში თავს კარგად გზნობთ და შეგიძლიათ აი კარგი თვისებები გამოავლინოთ, აი კომფორტულად ხართ და ნუ აი ყველაფერი გიხარიათ. და შეიძლება აღმოჩნდეთ ის ადგილას, სადღაც რაღაცა გრგუნავთ, რაღაცა გიშლით ხელს, აი საუკეთესო თვისებებს ვერ ავლენთ. აი ესევეა ზუსტად პლანეტებთან მიმართებაში. ამიტომ არსებობს ესე იგი პლანეტების ეგზალტაციის ადგილები და ის ადგილები, სადაც პლანეტებს მაგალითად არ უყვართ მაინც ყოფნა. აქედან გამომდინარე, ნუ მაგალითად ვენერას არ უყვარს ყოფნა მორიელის ზოდიაქოში. როცა ის გადის მორიელის ზოდიაქოს ნიშანს, საუკეთესო თავის თვისებებს ის ვერ ავლენს. ანუ ცოტა დათქმულია, მოდით ასე ვთქვათ. ასევე ზუსტად მერკური, როდესაც მაგალითად იგი იმყოფება თუნდაც ლომის ზოდიაქოს ნიშანში, ის ისე ვერ გამოავლენს თავის ინტელექტუალურ პოტენციალს და გონებამახვილობას, როგორც როცა ის აი ეხლა როგორც შევიდა მერწყულის ზოდიაქოში. აი მერწყულში ახლა ის გაილაღებს. გონება, გვაძლევს სპონტანურ იმპროვიზაციას, შეიძლება ისეთი იდეები მოგიგებთ, თქვენ თვითონ გაგიკვირდეთ, გენერატორი იყოთ, ერთი მეორეზე უკეთესი იდეები, შეიძლება გაგიკვირდეთ, საიდან მოდიან ეს იდეები, როცა წინა 2-3 კვირის წინ ამდენი იდეები ნამდვილად არ იყო თქვენს გონებაში. ეს სწორედ მერწყული აკეთებს ამას. ეხლა უკვე მოდით ვენერა. ვენერა ზუსტად იგივე სიტუაციაში. ვენერას განსაკუთრებით უყვარს ყოფნა ისეთ ნიშნებში, როგორც არის მაგალითად კურო, როგორც არის თევზები, როგორც არის სასწორი. აქ იგი განსაკუთრებით ბედნიერად გზნობს თავს, იმიტომ რომ ეს ის მოედანია, სადაც ვენერა იფურჩქნება. ამიტომ ჩემო კარგებო, ეხლა არის სიყვარულის გაფურჩქნის დრო. პირდაპირ მინდა გითხრათ, აი რასთან დაკავშირებით, ამას თქვენ ახლა თქვენ გრძნობთ ერთი მზე გადის თევზების ზოდიაქოს ნიშანს. თევზების ზოდიაქოს ნიშანია, სადაც ვენერა ასე როგორც აღმოჩნდეთ, კარგად ზნობს თავს, ამიტომ ხელს უწყობს სასიყვარულო ურთიერთობებს გარკვეულწილად და ეხლა ამას ემატება კიდევ თითონ პლანეტა ვენერას გადასვლა მისთვის საყვარელ კუროს ზოდიაქოს ნიშანში. ამიტომ 6 აპრილამდე თითქმის, ნუ მოვთქვათ ასე, მინიმუმ 21 მარტამდე, მაქსიმუმ 6 აპრილამდე ძალიან კარგი პერიოდი. აქ განსაკუთრებით იქნება ეს სამი ნიშანი. თევზები, კურო და სასწორი, აი მათთვის სიყვარული აქ მიიღებს განსაკუთრებულ ელფერს და განსაკუთრებით შარმიანები გახდებიან ისინი პირველ რიგში, სწორედ ამ მოვლენასთან დაკავშირებით, მაგრამ ეხლა მოდით დავუშვათ რას გვიქადის ეს ტენდენცია. ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ქორწინებისთვის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ როცა ვენერა გადის მისთვის სასურველ ნიშანს, ის ხელს უწყობს და თან კურო ეს ნიშანია, რომელიც არის ერთგულების ზოდიაქოს ნიშანი და თან ამასთან ერთად კურო არის ის ნიშანი, რომელიც ქმნის ტრადიციულად ყველაზე სტაბილურ საოჯახო და სასიყვარულო ურთიერთობებს. ეს ოდითგანვე ცნობილი იყო, რაც შორის შემთხვევით არ იყო, რომ მაგალითად ძველ ეგვიპტეში ითვლებოდა, რომ კურო მაგალითად ქალი, ეს იყო ყველაზე სასურველი ოჯახისთვის ქალი. ანუ მათი წოდნენ ეს ტენდენციები კუროსი, კურო არის სტაბილურობის და ერთგულების მთავარი მეხუთე ზოდიაქოს პანთეონში. აქედან გამომდინარე, ხა ვენერა როცა შედის აი ამ მინდორზე კუროსი, რომელიც გაჯეჯილია, ვთქვათ ასე, ერთგულების ენერგიით, სტაბილურობის ენერგიით, მოქმედებით პრინციპით ასჯერ გაზომე ერთხელ გაჭერი, სიფრთხილი და წინდახედულობით, ხო? კურო, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს რომ ყველაფერი გაალამაზოს. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი სილამაზის სიმბოლო. ანუ ვენერა შევიდა იმ მოედანზე, სადაც არის სილამაზე, კომფორტი. ესე იგი, ამას რა ჯობია სასიყვარულო ურთიერთობებისთვის. ამიტომ კიდევ თქვენ მე კურო რადგან არის ასევე შემოქმედი და მართავს ასევე ხელოვნების ფართო სპექტრს, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ შემოკარგებო საუკეთესო პერიოდია, როდესაც თქვენის თქვათ ლამაზ დიზაინის პირობებში, კომფორტულ პირობებში თქვენი სიყვარული ახლებურად გაიფურჩქნება. იგი მიიღებს მეტად ერთგულ ელფერს, იქნება უფრო მეტად სტაბილური ურთიერთობების კუთხით და მეტად თხილი წინდახედული გამოთქმებისას, რათა და გრამეშეს თუ არ დაუშვათ პარტნიორ ურთიერთობებში. აი სწორედ ეს დრო
დადგა გუშინლიდან უკვე და 6 აპრილამდე გასცნას და საუკეთესო იმეორებს საქორწინო ურთიერთობებს. აქ დადებული საქორწინო, ასე ვთქვათ, ხელშეკრულება ნიშნავს იმას, რომ იქნება უკვე დაკავშირებული მეტ ერთგულებასთან, უფრო მეტ სტაბილურობასთან სასკვალო ურთიერთობების ხა სად მაგალითად როცა 6 აპრილს ვენერა გადაენაცვლებს ტყუპების ზოდიაქოში. ახლა ტყუპები და სტაბილური სიყვარულია ძალიან ისეთი უცხო ცნება მინდა გითხრა და ამიტომ აქედან გამომდინარე რა ტყუპებში როგორც კი გადავა ვენერა, მე ვერაფრის გარანტიას ვერ მოგცემთ რომ თქვენი სასკვალო ურთიერთობა იქნება მტკიცე და მდგრადი, რა გითხრათ. მაგის გარანტიას ნამდვილად ვერ მოგცემ, იმიტომ რომ ტყუპები ალთა-ბალთა მოიხსენებათ, ხო? ორი ტყუპია და ერთი მოწონს, მეორე სისულ არ მოწონს. და აქ უკვე სწორედ ამასთან არის დაკავშირებული მაისის პრობლემა ზუსტად მინდა გითხრათ. ახლა მაისი ოღონდ მზესთან არის დაკავშირებული, არა ვენერასთან, მაგრამ ესეც გარკვეულწილად სასკვალო სფეროსთან არის დაკავშირებული, იმით რომ საზოგადოებაში მოიხსენებათ, არ უნდათ ხოლმე მაისში ხელის მოწერა და ოჯახის შექმნა. ამბობენ რომ მაისში ვინც ხო აწერს ხელს, ის არ იქნება ბედნიერი. რატომღაც ის, ვინც ეს ჩამოაყალიბა თავიდანვე, ის მან ან არ განსაზღვრა, ან უბრალოდ არ ჩამოყალიბა სწორედ ეს ინფორმაცია. მე კიდევ ერთხელ ამას წლების განმავლობაში ვამბობ და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ საუბარია 21 მაისიდან პერიოდზე 21 ივნისის ჩათვლით. ანუ, როცა მზე გადის სწორედ ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს, რომელსაც სიყვარულში უყვას ფლირტი, სიყვარულში აქვს გაურება, მერყეობა, თვითონ არ იცის მოწონს ის პარტნიორი თუ არ მოწონს ის პარტნიორი და არის ზედაპირული სასკვალო ურთიერთობებში, ეს პერიოდია ხო სწორედ რთული. და ყველაზე ცუდი სასკვალო ურთიერთობებისა და ქორწინებისათვის, ამიტომ მაისის ზონა, 21 მაისიდან 21 ივნისის ჩათვლით. აქ დადებული ხელშეკრულება საქორწინო შეიძლება სხვა წარმართოს. იმიტომ რომ აქ შეიძლება იყოს ხან კარგი ურთიერთობა, ხან ცუდი ურთიერთობა, ორი ტყუპი იწყებს მუშაობას და ეს არის ამასთან დაკავშირებული, მაგრამ ვიმან ვინც თქვა რომ კი ეს მაისში იწყება, სწორედ 21 მაისიდან. მაგრამ 21 მაისამდე სანამ ზე გადის კურო ზოდიაქოს ნიშანს ყველაზე ერთგულ და სტაბილურს და მოსიყვარულეს, ეს პერიოდი არის წლის განმავლობაში ერთ-ერთი საუკეთესო ქორწინებისთვის. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, ახლა პერიოდი ვენერასთან დაკავშირებით, რომელიც კუროში შევიდა 6 აპრილამდე, ფაქტობრივად გუშინლიდან, ერთ-ერთი საუკეთესო ქორწინებისთვის და კიდევ გვექნება ეს ერთ-ერთი ესეთი საუკეთესო პერიოდი, რომელიც უკვე დაიწყებს ამოქმედებას 21 აპრილიდან 21 მაისამდე. უახლოეს პერიოდში საუკეთესო საქორწინო და სასკვალო პერიოდები, რომელიც იქნება ახსავს ერთგულები და სტაბილურობით. 21 მაისიდან 21 ივნისის ჩათვლით, აქ არ გირჩევთ ხელმოწერას არ და ჩემ სტატისტიკას რო გადავხედავ, პირიქით ყველაზე კარგ პერიოდში 21 მაისამდე ყველაზე დაბალია ქორწინების რაოდენობა და მერე ბატულობს 3ჯერ და 4ჯერ და მერე ირევა მათი ოჯახები და ვერ იგებენ რატო? იმიტომ რომ 21 მაისიდან 21 ივნისამდე მეორე პერიოდი გაცილებით უფრო რთულია სტაბილური სასკვალო ურთიერთობებისთვის ვიდრე იქამდე. ესეც გავითვალისწინოთ. ამიტომ ყველა ნიშანს შემოაქვს რასაკვირველი, ამიტომ მნიშვნელოვანია თარიღი. თარიღი როცა ხდება ესა თუ ის მოვლენა. იგივე დაუშვათ თარიღი თქვენი შეუღლებისა. რომელ ზოდიაქოს ნიშანში ხდება? თქვენ თუ მაგალითად ხელს აწერთ მორიელის ზოდიაქოს ნიშანში, ან 23 ოქტომბრის შემდგომ 23 ნოემბრამდე, მორიელი მოიხსენებათ ის ნიშანია, რომლის ერთგულებას ბოლომდე ვერ დაეფუძნები. კი, პრინციპში აქვს ერთგულების ფაქტორი, მაგრამ მე არ უწყულმა თუ მოინდომა ისე შეუძლია გაიხედოს სხვაგან და ისე შეიძლება ასე ვთქვათ, გიღალატოს, რომ არც მოიხედავს რაც თუ არის, არც აღიარებს თუ გიღალატოს საერთოდ. ამიტომ მერწყული ძალიან მოდის ვიხდი, მორიელი ძალიან თავისებური ნიშანია, ძალიან თავნება ნიშანია. ნარსტორი ასე როგორც ყველა მარსიანელი, ის თulis რომ იგი ყოველთვის მართალია რსტორი. ეს არის კიდე მათი პრობლემა. ამიტომ მორიელთან ხშირად არის დაკავშირებული გარკვეულწილად ხალატის ელემენტიც. და ამიტომ მოდით ვთქვათ ასე, ხელს თუ აწერთ თქვენ პერიოდში, როცა მზე გადის მორიელის ზოდიაქოს ნიშანს, მაღალია ძალიან ალბათობა, რომ თქვენ საქორწინო ურთიერთობებში აუცილებლობა არ არის ამის ვიმეორებ. მაგრამ ალბათობა მაღალია, ხა ეს უკვე დამოკიდებულია იმ წყვილებზე დაუშვათ, რა გენეტიკა აქვთ მათ, რამდენად გრადი წყვილები არიან, რა ოჯახის შვილები არიან და რა მორალური ფასეულობები აქვს და ბევრი სხვა დეტალი, რომელიც მუხრუჭის სახით დაუშვათ მათ გააჩერებთ კრიტიკულ სიტუაციებში, ხო? და არ აიძულებს რომ დაუშვათ მოატყუოს პარტნიორი. ეს მომენტი არის რასაკვირველია, მაგრამ მთლიანობაში მოდით ვთქვათ ასე, ენერგეტიკა იმ პერიოდისა მორიელისა არ არის კარგი საქორწინო ურთიერთობა. ჯერ იმიტომ რომ ვენერა აქ დაცემაშია და ცუდად გრძნობს თავს და ამიტომ სასკვალო ურთიერთობა ისე ვერ გაიფურჩქნება, როგორც უნდა გაიფურჩქნოს.
და როგორც გაიფურჩქნება ახლა მაგალითად უკვე გუშინლი დაწყებულ პერიოდში და მეორე წრეში რადგან ღალატის ელემენტი არის მორიელთან განსაკუთრებულ ძლიერი აქედან გამომდინარე სკოლა ამ პერიოდში დადებული ხელშეკრულება საქორწინო შეიძლება ყოველ შემთხვევაში არ ვამბობ რომ ყველა 100%-იანად არა მაგრამ ყოველ შემთხვევაში სადღაც 60% მაინც არის იმისა რომ ნახევარზე მეტი შეიძლება დასრულდეს ღალატით. აი ახლა დადებული ხელშეკრულებები და კუროს პერიოდში 21 აპრილიდან 21 მაისამდე პირიქით იქნება ერთგულებით ახსოვსი. ამიტომ ამას მეაქცევთ ყურადღება. ეს ამშვენე კიდევ ერთხელ ამბობ, აი რატო საზღვრად ჩვენ აი ბავშვი დაიბადა, ქვეყანა დაიბადა, რა მდგომარეობა იყო პლანეტარული, რომელი პლანეტა სად იმყოფებოდა, ძალიან ბევრზე გავლენას ახდენს ადამიანზე და ასევე ზუსტად აქაც. ქორწინება გნებავთ, ახალი იდეა პროექტის დაწყება გნებავთ, ახალი სამსახურის დაწყება გნებავთ, სად იწყებთ რომა ზოდიაქოს ნიშანში ამ დროს მზე, სხვა პლანეტარული წყობა როგორია, აქედან უკვე შეიძლება განსაზღვრა, როგორ წარიმართებოდა შემდგომ ეს ტენდენციები თქვენ, იმიტომ რომ დაბადების მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში მაგალითად თუ ჩვენ სასწავლო სფეროს შევხედავთ და სწორედ პლანეტა ვენერაზე ვსაუბრობთ, რომელიც მართავს სიყვარულს, აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მაგალითად აი კარგია ქორწინება, ზოგადად რახან ამას ახლა მივადექით ამ თემას ბარემ ცოტა გავშალოთ. აღნიშნოთ რომ კარგია ურთიერთობა და სასკვალო ურთიერთობა კიდევ ერთხელ მაშინ როცა მზე თუნდაც გადის თევზების ზოდიაქოს ნიშანს ეს არის 19 თებერვლიდან 21 მარტამდე კურო ზოდიაქოს ნიშანს 21 აპრილიდან 21 მაისამდე კარგია შემდგომ უკვე სასწორის ზონა მეხოთ იმის რომ გაურებულია სასწორი მაგრამ ვენერა მართავს და მთლიანობაში ეს პერიოდი ძალიან კარგია სასკვალოს ურთიერთობისათვის ანუ ეს არის 23 სექტემბრის შემდგომ 23 ოქტომბრამდე კარგია თხისკას პერიოდი ხისკა ძალიან სტაბილურია სასკოლო ურთიერთობებში. ეს არის პერიოდი ყოველ წელს რომელიც 22 დეკემბრიდან იწყებს სამოქმედებას და 20 იანვრამდე გასტონს და აი მათ შემდეგ შეიძლება აღვნიშნოთ ასევე ისეთი ზონები როგორც არის ქალწულის პერიოდი. ეს არის უკვე 23 აგვისტოდან 23 სექტემბრამდე ასევე ქალწული ხელსკობს სტაბილიზაციას ამ ურთიერთობებისა და ამის შემდგომ კერჩხები. ანუ 23 ივნისის შემდგომ 23 ივლისამდე. აი ეს ყველაზე მოდი თქვათ ასე ერთგული, ყველაზე სტაბილური ნიშნები არიან ზოდიაქოს ნიშნებს შორის და აი მათ ზონაში როცა მზე გადის აი ამ ზონებს ამ პერიოდებს აი აქ მაგალითად სასკვალო საქორწინო ურთიერთობა იქნება უფრო მყარი, სტაბილური და ერთგულებით ახსოვსი. აი სხვა ნიშნებთან მიმართებაში რა მოგახსენოთ? იქ შეიძლება მეტი სრთულეები იყოს, სხვადასხვა სახის, ну მაგალითად თქვენ თუ ვერძის ზოდიაქოს ნიშანში ქორწინებთ ეს არის 21 მარტიდან 21 აპრილამდე, სკოლა აქ მეტი იქნება თქვენს ცხოვრებაში ექსპრესია, მეტი იქნება და უშუალოდ სულსტრაფობა, მეტი იქნება აგრესიული გამოვლენებები, იმიტომ რომ დაფუძნება მოხდა იმ მინდორზე, სადაც ახლა მაგრამ ეხლა მე მაგათ არ გირჩევთ ახლა სხვა ჩვენს მინდა გითხრათ რომ 21 მარტიდან როცა მზე გადავა ვერძის ზოდიაქოში 21 აპრილამდე მაინც ცოტა შევიკავოთ თავი ქორწინებისაგან რატო? იმიტომ რომ აქ ახლა თანამიმყოფება შემთვარე. იმის გარდა რომ ეს არის მოედანი ვერძისა, რომელსაც მართავს აგრესიის და ომის მმართველი პლანეტა მარსი, იქ კიდე ახლა შესულია შემთვარე. მე-9 მოცეკული სატანისა ლილითი და მიმის ენერგიებითაც არის მორწყული როიტკიანის მოედანი. ამიტომ იქ როცა მზე შედის ახლა 21 მარტიდან რასაკვირველია აქ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად ყველანი იმიტომ ტრავმულაურული ტენდენციები მოემატებს კონფლიქტების აგრესიის ტენდენცია მოემატებს და მით უმეტეს საქორწინო ურთიერთობის ხელშეკრულების დადება ამ დროს ნიშნავს იმას რომ თქვენ ფაქტობრივად დაებებთ სერიოზულ საკონფლიქტო სიტუაციებს თქვენ ცხოვრებაში ხო ამ ხრივ ამიტომ უნდა ვიყოთ ცოტა ყურადღებით ფრთხილად თქვენ თუ რაღაც ტყუპების ზონაში ხართ მე კიდევ ერთხელ გითხარით აქ ტყუპები ორი ტყუპია სასკოლო ურთიერთობებში და ამიტომ ერთ პარტნიორი მომოწონს მეორეს ეს არ მოწონს ამიტომ ახლა წარმოგიდგენთ ტყუპების ზონაში უკვე 21 მაისის შემდგომ 22 ივნისამდე. აი აქ დადებული ხელშეკრულება საქორწინო ნიშნავს იმას, რომ იქნებით მუდმივად ზედაპირულობაში, გაურებაში, ფლირტში, სასკოლო ურთიერთობების კუთხით, რაც დაძაბავს ამ ურთიერთობებს, თუ ახლა ხან იყოს ჩვენ წყვილი ჩემთან საინტერესო პარტნიორული, სადაც აი ქალი სწორედ ამას ურჩიოდა მამაკაცს და მე გავარკვიეთ, თუ ამ დროს მამაკაცი არ იყო ცუდი პიროვნება, იმიტომ რომ ლომის ზოდიაქოს ნიშანი იყო, მეტნაკლებად ინარჩუნებს სტაბილურას პირად ურთიერთობებში, მაგრამ სუფლირტისადმე აქ მიდრეკილებაო. მე როცა გავარკვიეთ, როდის მოაწერეს ხელი, აღმოჩნდა, რომ ტყუპების ზონაში ივნისის დასაწყისში.
და ამიტომ აი ეს მიდრეკილებები და ის იმართლებდა იმით ეს მამაკაცი რომ ნუ ახლა არ არის ეს ჩემთვის მაინდამაინც რაღაცა სერიოზული უბრალოდ ეს ჩემთვის რაღაცა სპორტული ასპარეზობის მაგდაგვარია გართობის მაგვარი ფლირტი მაგრამ ძალიან უშლის ხელს სკვლელ კალბოთონს და ეს ხდებოდა უკვე მათი კონფლიქტის ერთ-ერთი მიზეზი ამიტომ ტყუპების ზონაშიც არა ეხლა ლომის ზონას რაც შეეხება ლომის ზონას სიყვარულისთვის პრინციპში ცუდი არ არის მაგრამ აქ მეორე პრობლემაა ლომის ზონაში ხელმოწერა ნიშნავს იმას რომ მაღალი ალბათობა ხას უსვამს არ მაინც რომ 100%-იან ეს იქნება აქ ბევრი სხვა ნიუანსია გასათვალისწინებელი კიდე მაგრამ ზოგადად მოდი თქვა ეს ტენდენცია მაინც არის ეს პრინციპი და უნდა გავითვალისწინოთ ამ პერიოდში ხელმოწერა ნიშნავს იმას რომ რომელიღაც პარტნიორი იქნება დიქტატორი და აუცილებლად დიქტატორულ ელემენტებით მართავს მეორე პარტნიორს ამით შეიძლება ცუდად დაჩაგროს ის მეორე პარტნიორი ეს ლომის ზონაში რაც შეეხება მორიელზე ვისაუბრეთ აქ უკვე მაღალი ალბათობა იმისა რომ გესლიანი გამოთქმები ზედმეტი პირდაპირობა სიჯუტე გადამეტებული ეჭვიანობა და თან ასე ვთქვათ ღალატის ტენდენცია საკმაოდ მაღალი ამ ზონაში შემდგომ შვილდოსნის პერიოდში ანუ ეს უკვე 23 ნოემბრიდან 21 დეკემბრამდე პერიოდი ზოგადად არ არის ცუდი სასწავლო ურთიერთობებისთვის, მაგრამ აქ რომელიღაც პარტნიორს შეიძლება ორივეს ერთად ჰქონდეთ მოგზაურობები. ალბათ გინახავთ ეს წყვილები, ცოლი ცალკე მოგზაურობს, მამაკაცი ცალკე, იმას იქით აქ მივლენება, ამას აკეთა, გაუთავებდა და შეხვდებიან ცოტა ხნით ერთმანეთს, მოეფერებიან, გაიქცევიან მერე ისევ და ასე შემდეგ. აი ესეთი სტილის ქორწინების ელემენტები ჩდება მეტად. ეხლა არის რომ გინდა თუ არა კიდევ ხოლმე ყველას აი ესე აქვს, ხოლმე ვინც აქ აწევს ხელს საკვირველი არა, მაგრამ ალბათობა მაღალი ასეთ ტენდენციებისა აქ აღარსკვლელი არის და როცა ხელს ვაწერთ მერწყულის პერიოდში, ანუ ეს არის 21 იანვრიდან უკვე 19 თებერვლამდე აქ ძალიან მატულობს თავისუფლება. ადამიანში და ამიტომ ადამიანი ვერ იტანს, როცა პარტნიორი ზღუდავს მის თავისუფლებას. ამიტომ აქ თავარი პირობა მაშინ თუ აქ აწერთ ხელს, არის ერთმანეთის თავისუფლების პატივისცემა. ანუ არ შეზღუდოთ ერთმანეთის თავისუფლებას, უბრალოდ ენდეთ პარტნიორს. ეს არის თავარი. სხვანაირად ეს ურთიერთობა ისე ვერ გამვითარდება, როგორც თქვენ გინდათ. ამიტომ ეს ტენდენციები ჩვენა გვაქვს და გავითვალისწინოთ და ახლა ამიტომ რადგან ვენერა გადავიდა უკვე კურო ზოდიაკოში, მეორე უახლოესი პერიოდი 6 აპრილამდე კარგია და მე რას უკვე კარგი იქნება პერიოდი უკვე როცა მზეც გადავა კურო ზოდიაკოში 21 აპრილიდან 21 მაისამდე. აი ეს პერიოდები სასწავლო საქორწინო ურთიერთობებისთვის ძალიან კარგია და არა მარტო მათთვის, არამედ ჩვენთვის ხელოვნების სფეროსთვის. კურო მაგხსენებად შემოქმედი ნიშანია და მართავს ხელოვნების სფეროს, ამიტომ ყველა ვინც ახლა დაკავშირებული იქნება შემოქმედებისთან, ხელოვნების სხვადასხვა სფეროებთან იგრძნობს, რომ აი განსაკუთრებული სიყვარულია, მასშიც თითოეულ საზოგადოების წევრშიც ხელოვნებისადმი და ინტერესი. და ხელს უწყობს ეს შემოქმედებით ინჭის და უნარის გამოვლენას. ეს ტენდენციები სწორედ აი ამ მოვლენასთან იქნება პირველში დაკავშირებული. ეს სწორედ ეს ტენდენციებია და გასათვალისწინებელი არის ყველა ეს ტენდენციები. ეხლა მოდით დავუშვათ კიდევ რა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც ჩვენ უკვე გველოდება ორშაბათს. ორშაბათს მოგხსენებათ ჩვენ სავსე მთვარეობის წინაშე ვდგებით. სანამ სავსე მთვარეობაზე ვისაუბრებთ, მე მინდა ეხლა ერთი კიდევ მნიშვნელოვანი მოვლენა განვიხილო, რომელიც უკავშირდება აი ეხლა ზუსტად უკვე ფაქტობრივად 3 საათიდან ჩვენი გადაცემა როგორც კი დაიწყო და ხვალ და ზეგ დაახლოებით ესე დაახლოებით 3 საათამდე მთვარე გადის დღის 3 საათამდე თავისთავად მთვარე გადის მორიელის ბოდისფეხი ლომის ზოდიაქოს ნიშნავს. რაც ნიშნავს იმას, რომ ლომი მართავს, მოგეხსენებათ ყველა ზოდიაქოს თავისი მართველი აქვს ორგანიზმში და ლომი მართავს ადამიანის გულსეძარღვან სისტემას. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ზეგავლენის შედეგად თვარისა სუსტდება გულსეძარღვანი ზონა. ამიტომ მოდით უკვე აი ახლა უკვე ფაქტობრივად ამ დროიდან დაწყებული და 3 საათამდე კვირა დღის მაქსიმალურად ეცადეთ გავფრთხილდეთ გულსეძარღვან სისტემას. არ გადატვირთოთ გული ზედმეტი ნერვიულობით, ზედმეტი თუ გინდათ ჭამასმით, ესეც ნეგატიური დახსასვავს მასზე და არავით არის ზედმეტი დატვირთვით. იმიტომ რომ მეორე გულის ზონა სუსტია და თუ თქვენ მას ტვირთავთ, მას აქ უჭირს სათანადო მუშაობა და მით უმეტეს თუ თქვენი გული ისედაც სხვა დაავადებების შედეგად არის დასუსტებული, აქ მით უმეტეს ორმაგი სიფრთხილე გმართებთ გულის მიმართ, მეტად დაასვენეთ იგი არაფერზე აქ რომ გქონდეთ სანერვიულო
ეცადეთ რომ აი თუნდაც ეს 2 დღე მაქსიმალურად თავის შევკავოთ ზედმეტი ასე ვთქვათ ნერვიულობისგან, იმიტომ რომ მე ეს გაცილებით უფრო ძვირი დაგიჯდებათ ყველა მხრივ. ფინანსურადაც ძვირი დაგიჯდებათ თუ გულმა აქ პრობლემა შეიქმნა ამ დღეების განმავლობაში და რასაკვირველია მორალურად და ფიზიკურად ხო საერთოდ. მოგესალმებით თავარი ცენტრი ანუ რო თქვენ ძრავა ადამიანისა ეს გულია. გული თუ გაფუჭდა მე უკვე ძალიან რთული იქნება ასე ვთქვათ ნორმალური ცხოვრება. მოგესალმებით ამიტომ არ ღირს ახლა გარისკო არ ღირს ნერვიულობა და არ ღირს ზედმეტი ასე ვთქვათ რაღაცაზე გადაყოლა სანერვიულო თემაზე. ეხლა 2 დღე მაქსიმალურად დაიცავით თავი. ზედმეტ სიმციმეებსაც ახლა ნუაწევთ. აი ეს 2 დღე პატივი ეცით საკუთარ გულსის დარღვევა სისტემას, საკუთარ ორგანიზმს, რომ მერე უარეს მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. ესე იგი ჩვენ სარგებლობთ არადაშენების პრინციპით მოგეხსენებათ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, არამედ პრინციპით ვინც გაფრთხილებულია შეარაღებულია. თქვენ როცა ეს იცით იმედია რომ უკვე სათანადოდ მოიქცევით და ამასთან დაკავშირებულ პრობლემებს არ შექმნით. და აქედან გამომდინარე მოგეხსენებათ რომ მთვარე გადის ყოველ 2 დღეში 2 ნახევარ დღეში ამა თუ იმ ზოდიაქოს ნიშანს და შესაბამისად ყოველ 2 დღე ნახევარში იცვლება სისუსტე ამა თუ იმ ორგანოსი. აი მაგათაც ახლა თუ გულის ზონა, მაგათაც უკვე შუა დღის შემდგომ, სადღაც 3 საათის შემდგომ და შემდეგი 2 დღის განმავლობაში უკვე კვირა დღეს დასუსტება ნაწლავთა სისტემა. აქ უკვე მე ყოველთვის ვამბობ, რომ მეტი სიფრთხილეა საჭირო საკვების მიმართ, სასმელების მიმართ, იმიტომ ნაწლავთა სისტემამ შეიძლება მისცეს არაადეკვატური რეაქცია ზოგიერთ საკვებზე, იმიტომ თვითონ ნაწლავთა სისტემა არის დასუსტებული ამ დროს. და ამიტომ ამ თვალსაზრისით ცოტა მეტი ყურადღება იქნება საჭირო. და ამიტომ გავფრთხილდეთ ახლა გულს, რომ აქ პრობლემები არ შეიქმნას და შემდგომ და მოდით ესე იგი ჩვენ შევჩერდით იმაზე, რომ გველოდება სავსე მთვარეობა ორშაბათს იგი არის და პიკს აღწევს იგი საღამოს. და ეს არის დრო თბილისის დროით 21 საათი და 59 წუთი. მაგრამ რასაკვირველია მთელი დღის განმავლობაში იგი მოახდენს ზეგავლენას და იგი ხდება ქალწულის ზოდიაქალურ ასე ვთქვათ ღერძზე. ეხლა ეს მოვლენა რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად გვესაჭიროება ყურადღება კოლეგიალური ურთიერთობების მიმართ. აქ შეიძლება სიტუაცია დაიძაბოს ორშაბათს და ვიყოთ ცოტა მეტად აქტიანები, ფრთხილები და წინდახედულები, თუმცა ზედმეტ საიდუმლოს მოდით აქ გავთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთმა კოლეგამ ძალიან ცუდად გამოიგონოს თქვენ დასაწინააღმდეგო შემდგომ ეს ერთი მაქსიმალური ყურადღება მეაქცევთ ჯანმრთელობას. ჯანმრთელობა სუსტდება და შეიძლება პრობლემები შეუქმნას, განსაკუთრებული ყურადღება ლიმფურ სისტემას, ტერფებს, ნაწლავთა სისტემას, როგორც ზონებს ამ პერიოდისა და მოითამაშოთ ისიც რომ ეს სავსე მთვარეობა მოგხსენებათ ეს არის მზის და მთვარის დაპირისპირება. მთვარე ამ დროს იქნება იმყოფება ქალწულის ზოდიაქოში, მზე იმყოფება თევზების ზოდიაქოში, მათი ურთიერთდაპირისპირება 180 გრადუსიანი კონტაქტი ნიშნავს იმას, რომ ეს 2 მთავარი მანათობელი, რომელიც ყველაზე დიდი ზეგავლენას ახდენს ადამიანებს, რომ მზე ეს არის შინაგანი მე, ადამიანის სულის მახასიათებელი, ხოლო მთვარე ეს არის მისი ემოცია, მისი ქვეცნობიერი სამყარო. აი ესენი ურთიერთწინააღმდეგობაში არიან, ბრძოლაში არიან ერთმანეთთან. რასაკვირველია ეს ნეგატიურად მოქმედებს ადამიანის ფსიქიკაზე, მის შინაგან განწყობაზე, მის ჯანმრთელობაზე და საერთოდ ყველა სახის მოვლენებზე. ამიტომ სავსე მთვარეობის დროს აღიხსენებათ ეს ძალიან კარგად იციან ფსიქიატრიულის ასე ვთქვათ ექიმებმა თუ რამდენად აგრესიულები ხდებიან გეოპაციენტები. სავსე მთვარეობის დროს მოდის აქედან ამ დაპირისპირების შედეგად ამ 2 დიდი მანათობლისა ძალიან დიდი ენერგია კოსმოსიდან და უმრავი შემთხვევაში ნეგატიური ენერგია. სავსე მთვარეობა ამტვირთულება ერთ-ერთ სატანურ დღეთ, მოდით ასე ვთქვათ, ხო? რომელმაც შეიძლება უამრავი ცდუნება მოიტანოს, უამრავი ცდუნებასთან ერთად შეცდომა დააშვებინოს ადამიანს. ეს ეხება როგორც პარტნიორ ურთიერთობებს, საქმიან კონტაქტებს და ასე შემდგომ. ეს არის ის პერიოდი, რომელშიც მივესია ჩვენ ხელი არ ვახოთ სცენარეს. შეიძლება გაფუჭდეს. აი ზედმეტ წყალიც რო დაასხათ, შეიძლება აქვე გაგიფუჭდეთ საქმე და ამიტომ ვიყოთ ცოტა ფრთხილად. სავსე მთვარეობაზე ეგზალტირებული ადამიანი და ზედმეტად დიდი ასე ვთქვათ ემოციის და ზედმეტად დიდი ენერგიის შედეგად შეიძლება ზედმეტად აგრესიულიც კი აღმოჩნდეს. თუმცა ზოგ შეიძლება მეორე უკიდურესობა გაიხსნას. მაგალითად დეპრესია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მზე გადის ახლა ერთ-ერთ დეპრესიულ ნიშანს თევზებს, ამიტომ ზოგიერთ ადამიანს შეიძლება დეპრესიამაც უფრო მეტად იჩინოს თავი. ამიტომ ვიყოთ ახლა ცოტა ყურადღებით, კიდევ ერთხელ ვიმარებ, აი ახლა რასაკვირველია ყოველთვის დაახლოებით 3 დღეზე გასტანს სავსე მთვარე. ანუ ჩვენ ამას უკვე კვირასაც ვიგრძნობთ, ნაწილობრივ, მოდით ვთქვათ ასე სამშაბათს, ყოველ შემთხვევაში დღის პირველ ნახევარში, მაგრამ პიკი ყველაზე რთული ამ ხრივ დღე ეს არის ორშაბათი. ამ ორშაბათი გავიაროთ, რაც შეიძლება ფრთხილად, წინდახედულად. ეს არ ნიშნავს, რომ არ ვისუნთქოთ, არაფერი არ ვაკეთოთ და შემდგომ, მაგრამ უბრალოდ აქ არ გვინდა არავითარი სერიოზული ხელშეკრულებები, მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები
მოლაპარაკებები, არავით არის სარისკო მოქმედებები. ორმაგად ხილა და ყურადღებით უნდა იყოს საჭესთან, იმიტომ რომ აქ ზოგიერთი მძღოლი იქნება გიჟი გადარეულის ფორმაში, ანუ თუ შეიძლება ესე ითქვას და თვითონ ვერ მიხვდება რატო აყვა აზარტს და აქ ჯირითის სურვილი გაუჩნდება მათ შორის ზოგიერთ ახალგაზრდას, რაც შეიძლება ტრაუმატული სიტუაციები დასრულდეს და ამ თვალსაზრისით ამიტომ ვიყოთ გაფრთხილებულები შეარაღებული და ჩვენ მაინც ვიყოთ ფრთხილად. ამ შემთხვევაში და მაქსიმალურად შორს ალკოჰოლსასმელებისგან, ესეთი ზედმეტად ძლიერი ყავისგან და შემდგომ, იმიტომ რომ ადამიანი ისედაც ეგზალტირებულია, კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ისედაც მომატებულია მასში ენერგია და ხა ჩვენ კიდე ამას თუ მოუმატებთ ალკოჰოლი და მოუმატებთ კიდე რაღაც მატოზერებული სხვა ნაერთებით, ეს კიდევ უფრო მეტად გაორმაგებს, ასე ვთქვათ, ამ ენერგიას, რამაც შეიძლება მერე პრობლემები შექმნას, ასე ვთქვი. ამ ხრივ ვიყოთ საყურადღებო და ფრთხილად. ანუ აქ უმჯობესი ახალი საქმე არ დავიწყოთ არანაირი ზედმეტი მოლაპარაკებები ამისთვის ეს პერიოდი არის ეს პერიოდი კარგი რისთვის სასიამოვნო ადამიანთა ურთიერთობისათვის სასიამოვნო მუსიკის მოსასმენად შეიძლება წახვიდეთ ვერნისაჟზე რამე კონცერტზე რაღაცა ის სასიამოვნო პოზიტიური გარემო სადაც არის აი იქ რო გაატაროთ ეს პერიოდი და რაც შეიძლება პოზიტიურად განეწყოთ იმიტომ რომ აქ ნეგატიური განწყობა ნიშნავს თუ ისედაც დაძაბული ენერგიები მოდის და თქვენი ნეგატიური განწყობა შექმნის კიდევ დამატებით პრობლემებს ამიტომ სავსე მთვარეობა გავიაროთ ფრთხილად წინდახედულად თუ რაღაც განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის ჯობია რომ ოპერაციებად შევიტაროთ. განსაკუთრებული ხშირად მეკითხებია რას გულისხმობთ განსაკუთრებით აი მაგათ დაჭრეს ადამიანი. სისხლდენა აქვს, სასწრაფოდ უნდა გადარჩეს, ის უნდა გაკეთდეს იმ დღეს ოპერაცია და შემდგომ. აი ეს არის გადაუდებელი ეს კითხვა. თუ ამის აუცილებლობა არ არის და ჩვენ შეგვიძლია გადავდოთ თუნდაც ერთი დღით ან ორი დღით ოპერაცია იქნება უკეთეს, იმიტომ რომ სავსე მთვარეზე სისხლდენაც მატულობს მინდა გითხრათ და ორჯერ უფრო სწრაფად მოძრაობს სისხლი, ამიტომ თქვენ რომ გაგეჭრათ თითი თქვენ იგრძნობთ სავსე მთვარეზე მეტი დრო გინდათ რომ დავუშვათ გააჩეროთ ეს სისხლი, იმიტომ რომ ძალიან ესეთია ინტენსიური მოძრაობა აქვს მას. ამიტომ ამ დროს ახლა წარმოიდგინეთ გაჭრა სხეულისა და სეროზული ოპერაცია გაცილებით რთულად მიმდინარეობს. სავსე მთვარეზე არაერთი ოპერაცია შემდგომ დასრულებულად ცუდად და მერე გვიხდებოდა უკვე ცალკე სხვა პერიოდის პოვნა, როდესაც ტარდებოდა კიდევ ხელმეორედ ოპერაცია. ამიტომ ამ ხრივ იყოთ ყურადღებით სავსე მთვარე მძიმე დღე არ აყვეთ არანაირ სტუნებებს. ამ პერიოდში შეიძლება მეიღოთ საინტერესო წინადადებაც, მასტუნებელი ყველა დონეზე და ნუ აყვებით, ნუ დაიჯერებთ. ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ ეს წინადადება თუ მაინდა-მაინც გამეორდეს ოღონდ სხვა დროს. უნდა ქარა. იმიტომ რომ ამ დროს ვიმეორებ შეიძლება ზამაცტუნებლა ჭერს, მაგრამ შეიძლება თქვენ დათანხმდეთ, აყვეთ ამ წინადადებას, ხელშეკრულებასაც ხელი მოაწევთ, ოღონდ მე აღმოაჩენთ რომ რაღაცა ის არ მუშაობს. რაღაცა ისე არ მიდის, როგორც თქვენ ეს გინდოდათ, სურთათ თან წარმოგედგინათ, ხო? და რატო? იმიტომ რომ სავსე მთვარეზე მოხდა ეს ყველაფერი. და სავსე მთვარეზე ჩვენ წინაპრები ღვინოსაც არ წურავდნენ. იცოდნენ რომ ეს ნეგატიური დღეა, ამიტომ დაწურვა ეკძალებოდა სავსე მთვარეზე, იმიტომ რომ ეს სატანური ენერგიის დღეა და აქ ახლა დაწურული ღვინოთ შემდგომ ძალიან ცუდად წავა. მისი საქმე შეიძლება გაფუჭდეს, დაუშვათ შეიძლება ზოგიერთი ადამიანი მოწამლოს და შემდგომ ასეთი მოვლენებიც არის და ვიცით ჩვენ ეს. ამიტომ ამ ხრივ იყო ცოტა ყურადღებით ორშაბათ დღეს ეხება ყოველივე ეს. ეხლა რაც შეეხება კიდევ სხვა შემოვლენებს, ჩვენ ახლა აღვნიშნეთ, რომ აი მაგათად თვარის პოზიციები ამა თუ იმ ზოდიაქოს ნიშანში როგორ ასუსტებს ყოველ ორ დღე ნახევარში ამა თუ იმ ორგანოს. ასევე მოქმედებენ სხვა ზოდიაქოს ნიშნები, ოღონდ უფრო ხანგრძლივი პერიოდის დროით. ახლა მაგალითად მზის ზეგავლენა ასევე მნიშვნელოვანია. მთვარე და მზე ორი ძირითადი მონათობელი, როგორც ყველაზე ძლიერ ზეგავლენას ახდენენ ჩვენზე. მერე მოდის მერკური, გონების და ინტელექტის მმართველი პლანეტა, ასევე ძლიერად მოქმედებს, მაგრამ პირველში მზე და მთვარე. ეხლა მზე ეხლა იმყოფება მაგალითად თევზების ზოდიაქოს ნიშანში. ეს ნიშნავს რას? თუ ჩვენ გადავხედავთ სამედიცინო ასტროლოგიის პარამეტრებს ნიშნავს იმას, რომ იმის გარდა, რომ მაგალითად ახლა უახლოესი 2 დღის განმავლობაში გულსიზარღვანი სისტემა შესუსტებული მთვარის ენერგიის ზეგავლენიდან. მზე სამაგიეროდ უახლოესი პერიოდის განმავლობაში 21 მარტამდე, სანამ იგი გაივლის თევზების ზოდიაქოს, ასუსტებს ადამიანში ლიმფურ სისტემას, ენდოკრინულ სისტემას, ასუსტებს ტერფების ზონას. ამიტომ იყავით ყურადღებით, არ გადაგიბრუნდეთ აქ ამ შემთხვევაში ფეხი. ეცადეთ შეაიცვათ ისეთი ფეხსაცმელი, რომიც არ მოგიჭირთ. იმიტომ რომ აქ შეიძლება ცუდმა ფეხსაცმელმა დიდი პრობლემები შეუქმნას შემდგომ ფეხის ტერფების ზონას. ეს თევზების ზონა დამხრიყოთ ყურადღებით. შემდგომ ამშვით, რომ აი მაგალითად უკვე 21 მარტიდან 21 აპრილამდე როცა მზე გადავა ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, იგი ასუსტებს ვერძის სუსტ პროექციას ადამიანის ორგანიზმში. და ვერძის სუსტი პროექცია ეს არის თავის არე, შეიძლება გამოიწვიოს ამ პერიოდში მეტად თავის ტკივილები.
სიძარღვოვანი სისტემის პრობლემებია, სხვაჩვენს ინსულტების ალბათობა ვერტის ზონაში ყველაზე მაღალია. ინფარქტებმაც იციან სხვაჩვენს, მაგრამ ინსულტი უფრო ხშირია. და აი ვიმეორებ თავის ტკივილების ფორმით, აი სხვა სახის დისკომფორტული მოწნევასთან დაკავშირებული ცვლილებები, არტერიულ წნევასთან. აი ეს ყველაფერი მეტად ჩვენ წინ ველოდებ 21 მარტიდან 21 აპრილამდე არის ეს პერიოდი და რასაკვირველია დაასუსტებს ამ ორგანოებს. შემდგომ უკვე 21 მაგალითად აპრილიდან 21 მაისამდე, როცა მზე გადის კურო ზოდიაქოს ნიშანში, ასუსტებს ასევე მის სუსწერტილს, ეს არის რა, ყელისარე, ენდოკრინული სისტემა ასევე და ფარისებრი ჯირკვალი განსაკუთრებით. სწორ ნაწლავთანაც დაკავშირებულმა პრობლემებმა აქ შეიძლება მეტად ჩინონ თავი, იმიტომ რომ ამ ზონაში ეს ზონები შედარებით დასუსტებულია. აი შემდეგი თქვენ უკვე ტყუპებისა, რომელიც უკვე 21 მაისიდან იწყებს სამოქმედებას და 22 ივნისამდე გასტანს, აქ სუსტდება ადამიანთა ორგანიზმში ფილტვების სისტემა, სასუნთქის სისტემა, ბრონქების სისტემა. ამიტომ შეიძლება მით უმეტეს ვისაც აქვს რაღაც ბრონქიალური ასთმა და რაღაც ამდაგვარი გართულებები, დაავადებები, აი ისინი ამ პერიოდში უფრო მეტად იგრძნობენ, უფრო მეტად უჭერთ სუნთქვა და უფრო მეტი პრობლემები აქვს და სპაზმები. ამ კუთხით აქ შეიძლება ხელებთან, მხრებთან გადაკავშირებულმა პრობლემებმა მეტად იჩინონ თავი და ამ ხრივაც ვიყოთ ყურადღებით. 23 უკვე ივნისიდან 23 ივლისამდე ეს უკვე კირჩხიბის პერიოდია, მზე გადის კირჩხიბის ზოდიაქოს და აქ მოსაუდნელი უკვე კუჭის ზონის დასუსტება. აი მკერდი, ქალბატონები განსაკუთრებით იგრძნობენ, ეს ზონაც სუსტდება, მაგრამ პირველში კუჭი. აი განსაკუთრებული ყურადღება უნდა ამ პერიოდში 23 ივლისამდე საკვების ხარისხს. აქ შეიძლება, აი კუჭმა მოგცეს არაადეკვატური რეაქცია, მით უმეტეს თუ უხარისხოა საკვები, რაზეც ახლა მაგალითად ამ პერიოდში შეიძლება არ მისცეს ესეთი რეაქცია ახლა მაგალითად, მაგრამ აი იგივე საკვებზე მეტ რეაქციას მისცემს ივლისის 23-მდე. თორე დასუსტებულია ზონა კერჩხიბისა და ზონა კუჭისა და ამიტომ ოდნავ მაინც აი გაურეცხავს რაღაც პროდუქტზე შეიძლება მისცეს დამძაფრი რეაქცია, რასაც ახლა კიდე ისე არისობს. და შეხება უკვე 23 ივლისიდან პერიოდი 23 აგვისტომდე ეს ლომის ზონა, აი ყველაზე მეტად სუსტდება გულსეძარღვოვანი სისტემა. აი არის ძალიან მაღალი ალბათობა ტრადიციულად სხვადასხვა სახის გულთან დაკავშირებული პრობლემებისა, ინფარქტებისა და ასე შემდგომ. ამიტომ ესე იგი ჩემი თხოვნა რომ ამ პერიოდში ყოველთვის ამიტომ მე საგანგებოდ ვაცხადებ მათ შორის პროგნოზებში რომ ამ დროს შესაძლების და გვარად დავისვენოთ. ამიტომ იყო ეს ყოველთვის შებულებების დრო, თავისთავად საუკეთესო, არ მარტო იმიტომ რომ ძალიან ცხელობდა, არამედ გულსეძარღვოვანი სისტემა დასუსტებულია და მას სჭირდება განსაკუთრებით დასვენება. ამიტომ ამ პერიოდში უმჯობესია რასკვლელი არავითარი გადატვირთვა გულსეძარღვოვანი სისტემის, არავითარი ზედმეტი ნერვიულობა და ზედმეტი სიმძიმეების ტარება და ასე შემდგომ აქ მეტად დაისვენებთ. ამ ხრივ ეს საუკეთესო დროა. 23 აგვისტოდან 23 სექტემბრამდე ეს არის ნაწლავთა სისტემის სისუსტე, ანუ ქალწულის ზოდიაქოს ნიშნის მთავარი პროექცია და ამიტომ აქაც განსაკუთრებული ყურადღება საკვების და სასმელის ხარისხს, იმიტომ რომ აქ მოწამვლის ტენდენცია საკმაოდ მაღალია. და ამან შეიძლება განაპირობოს ეს პრობლემები. შემდგომ 23 უკვე სექტემბრიდან 23 ოქტომბრამდე პერიოდი ითხოვს ყურადღებას, აქ ისევ სუსტდება ყელისარე და პროექცია, ენდოკრინული სისტემა ისევ და სუსტდება რა, კანისარე, ამიტომ აქ უკვე არ არის მაინდამაინც სასურველი ზედმეტი მაგალითად ესეთ საკვების მიღება, როგორც არის დაუშვათ აქ თაფლი, ან თხილი და შემდგომ, ანუ ალერგიის გამოწვევი პროდუქტები, რომელსაც შეიძლება რეაქცია მისცენ კანის სფეროზე. ამის გარდა თირკმელების სუსტება, ამიტომ ამ პერიოდში მაინდამაინც ზედმეტი სითხის მიღება არ არის უკვე სასურველი. ვიმეორებ 23 სექტემბრიდან 23 ოქტომბრამდე. აი 23 ოქტომბრიდან 23 ნოემბრამდე ეს არის პერიოდი, როდესაც სუსტდება შარსასქესო რეპროდუქტიული სისტემა. ამიტომ ყველაზე მაღალი რაოდენობა ვენერიული დაავადებებისა, შარსასქესო სისტემასთან დაკავშირებული პრობლემებისა, რეპროდუქტულ სისტემასთან, აი ყველაზე მეტად აქ შეიმჩნევა ყოველივე ეს და ამ ხრივაც ცოტა მეტი სიფრთხილე ასაჭირო, იმიტომ რომ აქ მათ შორის ვიმეორებ ინფექციური დაავადებების ტენდენციას რადიკალურად მატულობს. 23 ნოემბრიდან 23 დეკემბრამდე ეს პერიოდი, როცა სუსტდება ღვიძლი და ნავლის ბუშტი, ასევე მენჯ-ბარწახის ძვალი და საზარდული. აი ამ ზონებს უნდა გავუფრთხილდეთ განსაკუთრებით, იმიტომ რომ აქ ზედმეტად ესეთი ძაფრი მოძრაობა, მოდი თქვათ ასე, შეიძლება გახდეს პრობლემის ტრავმის ერთ-ერთი მახასიათებელი. აქაც დაუშვათ ისეთ საკვების მიღება, რომელიც ნავლის ბუშტს და ღვიძლს მაგალითად აღიზიანებს, არაფრით არ შეიძლება და ამ ხრივაც დავიცვათ უნდა თავი. და კიდევ ერთი პერიოდი ეს არის უკვე 23 ფაქტობრივად დეკემბრიდან, რომელიც გასტანს თითქმის 20 იანვრამდე. ეს არის პერიოდი, რომლის ველობისას სუსტდება ძვლოვანი სისტემა, ხერხემალი, სახსრები, მუხლების ზონა. ამიტომ აქ ზედმეტი დატვირთვა, დაუშვათ ზედმეტი იგივე დაუშვათ მუხლებზე დატვირთვა, სიმძიმეების ტარება, ხერხემლის დატვირთვა,
მათ შორის თუნდაც არასწორი ჯდომი დასჯენ, არ არის სასურველი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც პრობლემა შეუქმნას ადამიანს. და კიდევ ერთი ზონა, რომელიც უკვე 21 იანვრიდან იწყებს სამოქმედებას გასცემს, იგი 19 თებერვლამდე აქ სუსტდება ადამიანის ნერვული სისტემა, ნევროზულობა, ამიტომ მატულობს და სუსტდება ასევე ადამიანის მხედველობა. თვალებთან დაკავშირებულმა პრობლემებმა შეიძლება ჩვენ თავიდან ყოველთვის ვამბობთ ამ პერიოდში, ნუ გადატვირთვათ ზედმეტად თვალებს, იგივე კომპიუტერთან ჯდომი, ტელევიზორთან შეგო. აქ ცოტა დაინდეთ თქვენი მხედველობა. და კიდევ ერთი ზონა უკვე 19 თებერვლიდან 30 მარტამდე ეს თევზების ზონა, როგორც აღნიშნეთ, ტრადიციულად უკვე ითის დავიწყეთ, აქ სუსტდება ლიმფური სისტემა, ენდოკრინული სისტემა, ტარფების ზონა. აი ამ ზონებს ყველა ზონას აქვს თავისი სუსტი წარწერა და ამიტომ და გამომდინარე ასეთი ვთქვათ ყურადღება ამ ტენდენციებისადმი საჭიროა, იმიტომ რომ აი ეს ჩვენი ორგანოები აი იმ პერიოდებში ზედმეტად არ დავტვირთოთ, თუნდაც ზედმეტი ნერვიულობით, თუნდაც ზედმეტი დაუშვათ რაღაცის ყურებით, ხედელობის დაძაბვით, თუნდაც იგივე არასწორი კვები და ასე შემდგომ, რამაც შეიძლება პრობლემების შეუქმნას ამ მხრივ. ამ ორგანოებს და ამ მხრივ იყოთ ყურადღებით და ფრთხილად. ეს ტენდენციები აკითხო ერასკვლელი ყურადღებას და სიფრთხილეს. ეხლა მე მინდა კიდევ ერთი თემა განვიხილოთ თქვენთან, რომელიც აი ყველაზე ესეთი ხშირია, მოდით ასე ვთქვათ, რომელიც ყველაზე ყურებადია თუ შეიძლება ესე თქვის, გარკვეული რეიტინგი არსებობს, ხა მithumetes უკვე მრავალწლიანი გადაცემის შემდგომ მე უკვე ვიცი ყველაზე მეტად რა აინტერესებს მაყურებელს, იმიტომ რომ უამრავი SMS-ი ამოსული და მოსკული ხარ უყურებ SMS-ს შემდგომ უკვე აჯამებ, ხვდები რომელი კითხვა ყველაზე ხშირი და მე უკვე დანარჩენი სხვები ვინ მოყვება ამას. ნუ მე მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ პირველი და უმთავრესი და ყველაზე პოპულარული კითხვა ეს არის ზოდიაქოს ნიშნებს შორის შეჯერება მათი პარტნიორული ურთიერთობებისა. ეს ყველგან აქსიომა წყალი არ გაუამას, ეს არის ყველაზე აი 10-დან 6 ან 7 კითხვა იქნება ამასთან დაკავშირებული აუცილებლად. მე უკვე სხვა კითხვები, მაგალითად, ბევრს აინტერესებს მე უკვე მინერალების სისტემა, კარმული მისია ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ამასაც ჩვენ განვიხილავთ რასკვლელადთა განმავლობაში, ახლა პირველში ყველაზე პოპულარულ თემას ოღონდ ზოგადად მეორებ, ზოგადად მიხედავ ხოლმე მას რატო? იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენ საუბრობთ ზოდიაქოს ნიშნებს. ზოდიაქოს ნიშანი ეს ნიშნავს თუ მზის პოზიციის მიხედვით, რაზე გავლენას ახდენს მზე, რას ყველაზე ძლიერზე გავლენას ახდენს ადამიანზე, ამიტომ მისი გათვალისწინება პირველ რიგშია აუცილებელი, მაგრამ ეს მაინც არის 50% ასე ვთქვათ, ძირითადი ზეგავლენისა. მეორე 50% ანუ აბსოლუტური სიზუსტე რო გქონდეს, საჭირო ამისთვის ჩვენ გქონდეს პირადი ჰოროსკოპი, ინდივიდუალური ნათალური ჰოროსკოპი, მთელი ცხოვრებისთვის განკუთვნილი, რომელიც ჩვენ მოგცემს უკვე ინფორმაციას უფრო ზუსტ და უკვე შეიძლება ესე ვთქვათ 90%-ზე მეტი იქნება ეგ უკვე სიზუსტე. ამიტომ პირადი ჰოროსკოპი ეს უმთავრესია, რომლის მიხედვით შეიძლება აბსოლუტურად ზუსტი პასუხის მიცემა, მაგრამ რადგან ჩვენ ახლა პირადი ჰოროსკოპებით არ საუბრობთ ზოგად ასტროლოგიურ თემებზე, მოდით აქ ისევ აღნიშნოთ, რომ ზოგადად ნიშნებს შორის რა პრიორიტეტია და როგორი ზეგავლენა აქვს მათ ერთმანეთთან ურთიერთობებში, რადგან ეს არის ყველაზე პოპულარული კითხვა. მე ხა მინდა რომ აქ შეგემსუბუქოთ სიტუაცია, შეგემსუბუქოთ და სტიქიებზე დავყოთ. ეს ნიშნები აქედან გაგიადვილდება თქვენს დამახსოვრება, რომ ეხლა ცალ-ცალკე არ ვილაპარაკოთ ვერძი, ყუროსთან, ვერძი თავზებთან, ვერძი მორიელთან და შეიძლება ეს აგერიოთ. ძალიან ბევრი იქნება ეს და შეიძლება ეს გადაცემაც არ ეგოს ამას. დროის კუთხით. ამიტომ უფრო შევამოკლებ და უფრო გასაგები რო გახდეს. 12 ზოდიაქოს ნიშანი მოიხსენებათ 4 ასტროლოგიურ სტიქიად იყოფა. მიწის, წყლის, ჰაერის და ცეცხლის სტიქიებად ხდება დაყოფა. და ჩვენ აქ თითოეულ სტიქიაში 3 ზოდიაქოს ნიშანი გვაქვს. მაგალითად, ცეცხლის სტიქიას განეკუთვნება ვერძი, ლომი და მშვილდოსანი. კი ბატონო. ეხლა აი ბუნებას რომ გადავხედოთ და ასტროლოგია ისე როგორც ნებისმიერ ეზოთერული თემა და საკითხი პირდაპირ კავშირშია ბუნების კანონებთან და ბუნების კანონზომიერებებთან, ბუნებას რომ გადავხედოთ, ყველამ ვიცით რომ აი მაგალითად როგორ უნდა დავანთოთ ცეცხლი, კოცონი თუნდაც, ხო? რასაკვირველი ჰაერის მეშვეობით. წყლით ვერ დაანთებთ, ხო? გასაგები მიწითაც ვერ დააწვ. მიწა რომ დააყარო და წყალი და ასხეთ გასაგები არ ვქრება. ცეცხლი და ვერ აგიზგიზებთ მას და აგიზგიზება ხდება რით ჰაერით. ესე იგი ჰაერი მას აგიზგიზებს და შვენის. ამიტომ რასაკვირველია შევეცით რომ გვაქვს 3 ჰაერის სტიქიის წარმოადგენელი ნიშანი, ეს არის ტყუპები, ეს არის სასტორი და ეს არის მერწყული. შესაბამისად უკვე გასაგები ხდება თქვენთვის ბუნებრივი ამ კანონიდან გამომდინარე, რომ ცეცხლის და ჰაერის სტიქიის წარმოადგენელი ნიშნები მეგობრობენ ერთმანეთთან. მათ ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს. ამიტომ იგივე დავუშვათ ვერძი, მშვილდოსანი და ლომი კარგად უგებენ
არა მარტო ერთმანეთს, ანუ თავისივე მონათესავე ცეცხლის სტიქიის ნიშნებს, არამედ უგებენ სასწორს, ტყუპებს და მერწყულს. აი მათ შორის არის სრული ჰარმონია. სხვა საქმეა, რომ აქ ჩვენ შეგვიძლია ხო კიდე განვიხილოთ მათ შორის კიდე რა ნიუანსებია, მაგრამ ზოგადად მოდით ჯერ ესე რომ უფრო ადვილად იყოს ეს დასამახსოვრებელი, ესე იგი ჰაერის და ცეცხლის ნიშნები. ანუ ვერძი, ლომი, მშვილდოსანი მეგობრობენ სასწორთან, მერწყულთან და ტყუპებთან. ჰაერის სტიქიის სამნიშნებთან. ეს ესე იგი პირველი კომბინაცია მათ შორის ჰარმონიული ურთიერთობებისა. ეხლა მეორე ექვსეული მიწის სტიქიის წარმოქმნილი ნიშნები კურო, თხისქა და ქალწული. მეგობრობენ ესე იგი ვისთან? წყლის სტიქიის ნიშნებთან, ანუ კერჩხებთან, მორიელთან და თევზებთან. აი მეორე ჯგუფი, რომელიც ერთმანეთთან კარგად არის, ურთიერთგაგება მაღალია, მათ ბევრი საერთო თვისებები აქვს და აქედან გამომდინარე სკოლა ერთმანეთთან ურთიერთობა მათ სიამოვნებთ ენერგეტიკულადაც ისინი ერთმანეთთან კარგად არიან. ეხლა რაც შეეხება უკვე თუ შევახამოთ თქვენ აი მათ შორის ზეგავლენას, აქაც არის ეს ყველა გარკვეული ნიუანსები. ნუ მაგალითად იგივე ვერძისთვის რო თქვა, ნუ შეიძლება ახლა კი ბატონო ჰაერის ნიშნებიდან რო ავიღოთ, ხო? ვერძს აქვს საინტერესო ურთიერთობა სასწორთან, რომელიც ზუსტად მისი საწინააღმდეგო ნიშანია ზოდიაქოს რკალზე. სასწორთან ურთიერთობა ან იდეალურია, კარგი არა, იდეალური. ან შეიძლება ცუდიც იყოს. საშუალო არ აქვს. აი ურთიერთობა ტყუპებთან და დაუშვათ მერწყულთან კარგი აქვს, მაგრამ სასწორთან შეიძლება კარგი არ დაერქვას. ან იდეალური, ანუ კარგზე უკეთესი, ან საომარი ზოგიერთ შემთხვევაში. ეს საშუალო იშვიათად აქვს. აი ეს ნიუანსი. ახლა რაც შეეხება ლომს ასეთივე დამოკიდებულება აქვს ორი მერწყულთან. ანუ მოდით ესე ვთქვათ, მერწყულთანაც ურთიერთობა ან ძალიან კარგი, ან ძალიან ცუდი და ლომი თუ საქართველოს მართავს, ხო ჩვენს მინდა გითხრათ, რუსეთს მართავს მერწყული, თამთა ჩვენ ხედავთ ზაღლი კატასტროფით რო ვართ, ხან გიждდებით ერთმანეთზე და ხან ვეუბნებით ერთმანეთს, საშუალო არ აგვაქვს. რუსეთთან ასეა ზუსტად ლომი და მერწყული. სამაგერ ლომი გადასწორებს გზნობს თავს სასწორთან და გზნობს კარგად თავს ტყუპებთან. შვილოსანს რაც შეეხება მისი საწინააღმდეგო ნიშანი, ეს არის ჰაერის სტიქიიდან ტყუპები. აქაც ურთიერთობა ან იდეალური, ან საომარი, საშუალო არ არის, სამაგერად კარგად გზნობს იგი თავს დაარჩენ დაუშვათ ნიშნებთან, იგივე სასწორთან და მერწყულთან. რაც შეეხება ახლა უკვე წყლის და მიწის სტიქიის ნიშნებს, აი მაგალითად კურო. კუროს საწინააღმდეგო ნიშანი მორიელი, ანუ აქაც იგივეა. ან ურთიერთობა საომარია, ან იდეალური, საშუალო მათ არ აქვთ. ამიტომ ერთმანეთი არასოდეს არ ავიწყდებათ, მინდა გითხრათ, ცხოვრების ბოლომდე ახსოვდეს მომენტი არის ყველა ამ ურთიერთსაწინააღმდეგო ნიშანს. აი ქალწულისთვის მაგალითად საწინააღმდეგო ნიშანი არის თევზები. აქაც იგივეა. ან საომარი ვითარება, ან საერთოდ თქვათ ვერიტანი ერთმანეთს და აქაც, მაგრამ სამაგერად არასოდეს არ ავიწყდებათ, იმიტომ რომ თუ საომარი ვითარება იქნა, ესეც ახსოვთ კარგად. ანუ ეს ანტაგონისტი ნიშნები არიან, მოდით ესე ვთქვათ. ანტაგონისტი ნიშანი ვინ არის თხისქასთვის, ეს არის კერჩხები. აი აქაც ესეთი ან ძალიან კარგი ურთიერთობა, ან ძალიან ცუდი. ეს მომენტიც არის, მაგრამ რაც შეეხება ეს სხვა ნიშნებთან უკვე დამოკიდებულებას ხო, ეს გასაგები ხდება, მე მგონი რომ აი მაგალითად კუროს კარგი ურთიერთობა აქვს, იგივე დაუშვათ თუნდაც კერჩხებთან, კარგი ურთიერთობა თევზებთან. ქალწულს კარგი ურთიერთობა ექნება უფრო მეტად ისეთ ნიშნებთან, როგორიც არის თუნდაც მისთვის ანტაგონისტია თევზებისა, მაგრამ კარგი ურთიერთობა აქვს მორიელთან, კარგი ურთიერთობა აქვს წყლის სტიქიის მეორე ნიშანთან, კერჩხებთან. თხისქა კი ანტაგონისტია დაუშვათ გარკვეულწილად ან იდეალური ურთიერთობა აქვს კერჩხებთან, მაგრამ სამაგეროდ კარგი ურთიერთობა აქვს თევზებთან, შენელი ურთიერთობა შეიძლება კონდეს მას მორიელთან და ასევე დაუშვათ იგივე კუროსთან, კარგი ურთიერთობა ქალწულთან, ან სხვებთან ურთიერთობა გაცილებით უკეთესია. მაგრამ ანტაგონიზმი არის აი ამ დაპირისპირებულ ნიშნებს შორის. ახლა მოდით დავუშვათ რომ ავიღოთ კიდე სხვა ფორმის დაპირისპირება. იგივე დავუშვათ იგივე ვერძის ზოდიაქოს ნიშანი რო ავიღოთ, ხო? აი მაგალითად ვერძის ნიშანს უჭერს მიწის სტიქიის ნიშნებთან ურთიერთობა. აი თხისქასთან განსაკუთრებით ვერიტანს, კუროსთან საშუალო. მაგრამ შედარებით უკეთესია მიწის ნიშნებიდან მისთვის მაგალითად ქალწული. აქ უფრო მეტია ურთიერთგაგება. თუმცა ვერ ვიტყვი რომ ეს ნიშანი, ეს კარგი კომბინაცია ურთიერთ, მაგრამ შედარებით უკეთესია. ლომისთვის მაგალითად ასეთივე დამოკიდებულება თხისქასთან. თხისქა მას ყველაზე მეტად იზიდავს მიწის ნიშნებს. თუმცა ვიმეორებ, ლომი მაინც არ მეგობრობს მიწის ნიშნებთან, აქ ურთიერთობა რთულია, მაგრამ შედარებით უკეთესია თხისქასთან. კუროსთან პრობლემური ურთიერთობაა და დაძაბული და ნუ არაუშავს რა საშუალო თქვათ ასე მოდით ქალწულთან. ეხლა რა შეეხება მშვილდოსანს, მშვილდოსანს ესეთივე შედარებით კარგი ურთიერთობა მიწის სტიქიიდან აქვს კუროსთან. მაგრამ ძალიან რთული ურთიერთობა აქვს ქალწულთან, საშუალო თხისქასთან. ეს რაც შეეხებოდა ეს მიწის ნიშნებს, რაც შეეხება ჰაერის სტიქიის ნიშნებს, აქ მოიტანხმოთ რომ ტყუპები შედარებით მეტად უგებს, ასე ვთქვათ, მიწის სტიქიის ნიშნებიდან
მეტად უგებს სხვა შორის მინდა გითხრათ თხისკას ასევე კარგი ურთიერთობა, მაგრამ ქალწულთან აქვს საინტერესო ურთიერთობა რა? მერკური გონების მმართველი პლანეტა მართავს ქალწულსაც და ტყუპებს. ამიტომ აქ ბევრი საინტერესო იდეები აქვს და შეუძლიათ ერთობლივი კარგი საქმიანი პარტნიორი ურთიერთობა, მაგრამ ოჯახში ძალიან რთულია მათ ერთად ყოფნა. ამიტომ ეს დეტალები აქ არის და ნიუანსები არის, რომელსაც უკვე გასათვალისწინებელია. ყოველ შემთხვევაში მე ხლა არ მინდა კიდევ თავწრებამდე ბევრ დეტალზე, იმიტომ რომ შეიძლება უკვე აგერიოთ. და აქედან გამომდინარე, აი ეს დეტალები ზოგადად დავიმახსოვროთ, რომ ესე იგი ცეცხლის სტიქიის ნიშნები მეგობრობენ ჰაერის სტიქიასთან, წყლის ნიშნები მეგობრობენ მიწის სტიქიის ნიშნებთან და იქაც არის კიდე ეს ნიუანსები, ანტაგონისტური ნიშნები, ვისთანაც ან ურთიერთობა ძალიან კარგია, ან საშუალო, ან დაუშვათ შეიძლება იყოს იდეალური, ან საომარი. აი აქ გავჩერდეთ ჯობია, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რო კიდევ ყველა დეტალი მიმოვიხილოთ, მე უკვე ეს აღრევა მოხდება გონებაში. ამიტომ აი ეს ძირითადად დავაფიქსიროთ, რომ აქედან უკვე წარმოდგენა გექნება ზოგადად მაინც, აი თქვათ ის რომელი ნიშანი უფრო მეტად მისაღები და უფრო მეტად უპრიანი და სასიკეთო. ეხლა მოვეთანხმოთ კიდე მშვენ დეტალებს, თქვა აღმოსავლურ ზოდიაქოს ნიშნების ელემენტებს ეხება, ნუ მოგეხსენებათ აღმოსავლურ ზოდიაქოს ნიშნებზე საუბარი ძალიან ცოტაა ჩვენთან, ნუ მე გახსოვთ რომ რამდენიმე წლის წინ, სადღაც მე მგონი 10 წლის წინ მე შეიძლება უფრო ადრეც გამოვიშვით წიგნი ასტროლოგია ყველასათვის. არ იყო დიდი ტირაჟი მაინდა-მაინც, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში გაიყიდა რაც იყო, სადღაც 3000-მდე იყო მე მგონი ეგზემპლარი. და აი იქ მე აღწერე მე იყო პუბლიკაცია ამ წიგნიდან სხვა შორის ჟურნალში ჰოროსკოპი პლუს რევიუ მთელი წლის განმავლობაში ამ პუბლიკაციას ვაკეთებდი და ნუ აქედან გამომდინარე ვისაც აინტერესებდა აღმოსავლური ასტროლოგია მათ გაიგეს ბევრი ნიუანსი რომელიც ასევე გასათვალისწინებელი აღმოსავლური კალენდარი იმიტომ ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია ნუ მაგალითად ნუ მოკლედ რო თქვა და აი ზოგადად მოდით ასე ვთქვა ხო აქაც არის სტიქიება დაყოფა და აქაც არის ნიუანსები, რომელიც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ ვისთან უფრო მეტად მეგობრობს, ვისთან არა. ნუ მაგალითად, მე გეტყვით ესე, რომ მოკლედ ვთქვათ, კარგია ურთიერთობა, როცა ადამიანებს შორის არის 4 წელი განსხვავება. გინდათ ზევით, გინდათ ქვევით, გინდათ თქვენზე პატარა იყოს, გინდათ თქვენზე დიდი იყოს, მაგრამ 4 წელი არის იდეალური ურთიერთობა. კარგია ასევე 2 წელი, თუ არის პარტნიორებს შორის განსხვავება. აი მოკლედ ხა ამ შემთხვევაში აღარ ვასახელებ ზოდიაქოს ნიშნებს, იქ მაიმუნი და ცხენი და ნუ დავუშვათ, აი ცხენის წელიწადშია დაბადებული ადამიანი, ხო? 2 წლის ზევით ან ქვევით, 2 წლის ზევით ქვევით ეს არის მაგალითად ვეფხვის წელიწადში დაბადებულებთან, მაიმუნებთან. კარგად ცნობს თავს ეს ნიშანი, მაგრამ კიდევ უკეთესად არის ესეთ ნიშნებთან, როგორც არის მისთვის მაგალითად ძაღლის წელიწადში დაბადებული ადამიანი. ასვეშოს დრაკონებთან ცხენი ასევე კარგად არის. აი ამ ნიშნებთან მაგალითად ურთიერთობა კარგია კარგი და 2 და 4 წელი, იქით-აქით, ხო? მაგრამ ცხენს უჭერს მაგალითად მამლის წელიწადში დაბადებულ ადამიანებთან, უჭერს კატასთან, რატომ? მათ შორის 3 წელიწადია განსხვავება. ამიტომ ასევე თქვენს ნებისმიერ სხვა ნიშანს ეხება იგივე. 3 წელი განსხვავება არის დაძაბულობა. უფრო მეტად ქმნის საკონფლიქტო სიტუაციებს. და რაც შეეხება 6 წელი, ეს არის ვექტორული წყვილი. აქ ცხენს მაგალითად 6 წელი აქვს ვირთხასთან. და შემდგომ უკვე 6 წელი აქვს ასევე ტახტთან. ეს იგი ნიშნავს რას? რომ აქ ურთიერთობა ან იდეალური იქნება, ან საომარი, ან ეს ისევ ანტაგონიზმია. ამიტომ აი ესეც გავითვალისწინოთ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დასავლურ ზოდიაქოს ნიშნებთან ერთად აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების ენერგეტიკული შერწყმაც გავითვალისწინოთ, ამიტომ კარგია მეორე თუ არის თქვენ შორის 4 წელი და 2 წელი განსხვავება აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნებიდან არ ვარგა 3 წელი და თუ 6 წელიწადია ნიშნავს იმას რომ აქ იქნება ან იდეალური ურთიერთობა ან საომარი საშუალო არა. აი დანარჩენებთან ნუ ისე რა მოდით ვთქვათ ასე. ურთიერთობა ეს პრინციპები მე მგონი ახლა ძალიან არ გადავტვირთოთ და მე მგონი ნუ მეტნაკლებად გასაგებიანი დასავლური და აღმოსავლური ზოგადად შევხავთ ერთმანეთს აი ამ პრინციპებს ეფუძნება. ნუ ფაქტობრივად ჩვენ საერთო დრო ამასობაში ამ საუბარში დასრულდა საკმაოდ მალე. მე მინდა გითხრათ რომ ხვალ თქვენ ნახავთ გამეორებით ამ გადაცემას დაახლოებით 9-დან 10-ის ნახევრამდე სადღაც ამ ზონაში იწყება. გამეორებით ტელეკომპანია კავკასიის ეთერში ხვალ 12 საათზე მე ვიქნებ ისე თქვენთან ერთად დღის შოუში რადიო ფორტუნაში FM 106 და 9 იქაც შევხვდებით და ზეგ უკვე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში 16 საათზე პროგრამაში ვარსკვლავები გვამსტობენ ვისაუბრებთ უკვე შემდეგ კვირის ასტროპროგნოზზე და შემდეგ პარასკევს უკვე ჩვენ გვეღოლება ამ გადაცემაში პროგრამა ჰოროსკოპში ასევე სტუმარი ვისაუბრებთ მასთან და ახლა კიდევ ერთხელ სანამ დაგემშვიდობებით კიდევ ერთხელ მინდა ზეგ გითხოვოთ რომ ორშაბათი დღე ცოტა ყურადღებით გავიაროთ თორე იგი სავსე მთვარეობასთან დაკავშირებით მშვიდად პოზიტიურ
პოზიტიური განწყობით, რომ მე მთელმა კვირამ ასევე კარგად შეარს, თუმცა მთლიანობაში კვირა კარგია. და ერთ-ერთი ორშაბათი ცოტა მოითხოვს ყურადღებას და სხვა მხრივ სხვა დღეები კვირის კარგია, იმიტომ რომ დედამიწა პოზიტიური ენერგიებშია. აქედან გამომდინარე გვაძლევს კარგ შესაძლებლობებს წინსვლისა და განვითარებისათვის. მე ფაქტობრივად მინდა გადაგიხადოთ მადლობა დღევანდელი ყურადღებისათვის. გისურვოთ წარმატებები, ყოველივე კარგი და დაგემშვიდობოთ მომავალში ხვიდრამდე.